დღეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს რიგგარეშე ბიუროს ხდომა გაიმართა. ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელზედაც დეპუტატებმა იმსჯელეს, მერიაში მიმდინარე რეორგანიზაციის თემა გახლდათ. მერია რეორგანიზაციის ხარჯზე სოციალურ სამსახურს აუქმებს და მას კულტურას უქვემდებარებს. იურიდიული სამსახურიდან კი ზედამხედველობას მიჯნავს. რაც შეეხება შტატებს, როგორც ვიცემერმა გვითხრა, აღმასრულებელ ორგანოს 5 შტატი ხელშეკრულებით აყვანილი თანამშრომლებით ემატება. საბიუჯეტო ხარჯები კი 10,000 ლარით იზრდება. სტრუქტურული ორგანიზაცია ძირითადად ეხება 7 სამსახურს, ნუ 7 სამსახურს მეტნაკლებად, იმიტომ რომ რამოდენიმე განყოფილება აი მაგალითისთვის საფინანსო სამეურნეო სამსახურში ადმინისტრაციული სამსახურიდან შემოუყავს მატერიალურ-ტექნიკური უზრუნველყოფის განყოფილება, სოციალური სამსახური უქმდება და სოციალური სამსახურის გაუქმების ხარჯზე იქმნება ზედამხედველობის სამსახური ორი განყოფილებით. რაც შეეხება შტატების დამატებას, არსებითი და მნიშვნელოვანი ცვლილება ბიუჯეტის ხარჯვის ნაწილში არ ხდება. აქ ალბათ სადღაც დაახლოებით 10,000 ლარიან მატებაზეა საუბარი და ესეც შინაარში არის ესეთი რაღაცა, რომ სპეციალისტები, რომლებიც ხელშეკრულებით ყავდა ჩვენ, ნუ დღემდე და ყავს კიდეც, HR-ის რეკომენდაციებით ხელშეკრულებით ყოფი სპეციალისტები გადმოყავს შტატში. მალე შეკვეთილში მუნიციპალიტეტის ბალანზე არსებულ მუსიკალურ პარკს სახელმწიფო უკანიბრუნებს. ბიუროს ხდომაზე გამოვიდა საპრივატიზაციო ობიექტები, რომელიც შესაბამისი კომისიის მიერ შესწავლილია. ნაწილი კი შესასწავლი. მიწის ნაკვეთი, რომელიც მდებარეობს ნატანების ადმინისტრაციულ ერთეულში, სადაც განთავსებულია შეპესე სატისის წარმომადგენლობის კომპანიის ნაგებობები, შენობა ნაგებობები და იქ ტუმბო და ითხოვს მუნიციპალიტეტის სატესის სარგებლობაში უსასყიდლოდ გადაეცეს არსებობის ვადით. ხოლო რაც შეეხება ბლექსი არენას ტერიტორიას, მიმდებარე ტერიტორიაზე არსებულ არასასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ფართობებს, ქონების მართვის სააგენტომ წერილით მომართა ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს და მოითხოვს მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებულ არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთების და მასზე განთავსებულ შენობა ნაგებობების გადაცემას სახელმწიფო საკუთრებაში შემდგომში შეპესე ბლექსი არენა ჯორჯიას გადაცემის მიზნით. აღნიშნულ მუსიკალური პარკზეა საუბარი და შადრევანზე. ჯერჯერობით ასევე მინდა მოგახსენოთ, რომ დავასრულებ აღნიშნულ საკითხსაც განიხილავს კომისია, უფრო დეტალურად გავერკვევით აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით და ასევე შემდეგ კომისიის ჩატარებით. ციფრებზე ვერ მოგახსენებთ დეტალურად ვერაფერს, როგორც გითხარით, და შემდეგ კომისიის განხილვის შემდეგ შევეცდები, რომ დეტალურად იქნას ახსნილი ჩემს მიერ. დღეს რიგგარეშე ბიუროს ხდომაზე დღის წესრიგით გათვალისწინებული 15 საკითხი განიხილეს.